Քրիստონ და დიმიტრი არის ადრეს ჩემთან ერთად დღეს შეხვდება და ორივე ახველებს და დარჩენები, იმიტომ არ არის რომ ყველა ახველებს უფრო მართლა. ამათ არის ნაწილი ჩვენი კოლეგებს და მას მიძლობენ ნახველებს. კიდე კაი რომ არ გარითმეს ყველაფერი. საქმე იმაშია რომ როგორც მე და დიმიტრი დავაანონსეთ, ჩვენი სამედიცინო რუბრიკის თემა დღეს იქნება ხოლა, რომელსაც ძალიან ბევრი წარმოშობის მიზეზი აქვს, სხვადასხვანაირი ხოლა არსებობს. მე კი ვიცი ჩემი ხველის თავარი პრობლემა. აბა რა. სიგარეტი. და შენ შენ ახველო ხოლმე? მე აი ერთხელ რო გავცივდები ზამთარში რაღაც როში შემეყრება, მე მთელი ზამთარი სანამ არ დათბება ეს ყველა მიმყვება ხოლმე და ხო, მე პირიქით. როგორ უნდა მიხედო არის ის? არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაც ალერგიულიც არის ამბობენ, 1000 მიზეზი არსებობს და დალიო, არ შველი სამ რძესაც თაფლით, ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ მაინც არ გადის ხოლმე. მე თქვენგან განსხვავებით არ მახსოვს ბოლოზე როდის დავახველე. რა მაგარი ფილტვები გაქვს? იქნებ არ არის ეს კარგი. იმიტომ რომ ვიცი, არ არის გამცავი მექანიზმი. ხო, მეც გამიგე, იმიტომ რომ ხოლა ეს არის რაღაცა ორგანიზმის რეაქცია რაღაცაზე, ანუ დამცავი მოქმედება აქ ამ ხოლმე. ხო, მაგრამ ალბათ ზომიერებას აქვს. ზომიერება სამაგეროთ ოჯახის წევრი მაგალითად, ჩემი შვილი რო იწყებს ხოლას, შენი არ იყოს რაღაცა ეს 6 თვიანი ხოლა არ ხო. შრალი ისეთი 100-100, მოკლედ, მოდი დღეს მაყურებელთან ერთად გავერკვიოთ ამ ხოლის წარმოშობაში, არსებობს თარი რაღაცა პრევენციის ზომები, განკურნების სწორი გზები და აგერა გვაქვს ესეთი პატარა მანქანა, რომელიც მიიღებს თქვენ შეკითხვებს და ამ შეკითხვებს ჩვენ გადაცემთ პროფესიონალებს. მე ხა მინდა შემოვიწვიო სტუდიაში თერაპევტ პულმონოლოგი მან ზაქარაია და ლევან ტამალაიძე გულკერდის ქირურგი. გთხოვთ. მოგდანდით. სალამ. მოგესალმები. აა, გიცანით, გიცანით. გიცანით, სალამი. დაბდანდით. აგდანდი და ქალბატონი მანანაცგან მინდა დავიწყო. ესე იგი, ხოლა აი თუ გესმოდათ, არ ვიცი, ჩვენი საუბარი, მე და დიმიტრის გაგუჩნდა ესეთი აზრი, რომ აზრით არ არის, ნუ მოვიტყუებით, სადღაც ამოვიკითხეთ, რომ ხოლა არის კარგი. ანუ ორგანიზმის, ეს არის ორგანიზმის რეაქცია, რაღაც დამცავი მოქმედება რაღაცაზე. არც ისე კარგზე. საერთოდ რა არის ხოლა აგეხსენ? რა იწვევს? ერთ მინდა მოვისალმო, მოგესალმოთ, მოვისალმო მაყურებელს. მინდა გითხრათ მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ თქვენ გვაძლევთ საშუალებას, გარკვეული ინფორმაცია მოვაწოდოთ ჩვენს მაყურებელს და მერწმუნეთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ დასვით ძალიან საინტერესო შეკითხვა, მაგრამ ორიოდე სიტყვით მინდა ვთქვა, მაგრამ ხოლა არის ძალიან გავრცელებული სიმპტომი, რომელიც ხდება ხშირად მიზეზი ექიმთან ვიზიტისა. და თურმე სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ხოლა სხვა ნებისმიერი სიმპტომის ახლა არღებულო მხედველობაში დგას მეხუთე ადგილზე და აქედან რასაკვირველია, გასაგებია ასეთი ხშირი მიზეზი ვიზიტებისა პაციენტების სპეციალისტებთან. რა არის ხოლა? საკმაოდ კონკრეტულად დასვით თქვენ შეკითხვა და მართალი გითხრათ, ხშირად პაციენტებთან შემდეგნაირად ვპასუხობ მე ამ შეკითხვას, რომ ხოლა ეს არის ორგანიზმის დამცველი, ჩვენი ორგანიზმის დამცველი რეაქცია, ანუ ფუნქცია. და უფრო ხშირად მე პაციენტებს ვეუბნები, რომ ეს არის ჯარისკაცი, რომელიც ჩვენ გვიცავს სხვადასხვა ინფექციებისგან. და სინამდვილეში ხოლა ხოლის ფუნქცია, ანუ როლია, ანუ მიმართულია სასუნთქი გზებიდან, რა თქმა უნდა, გამოდევნოს სხვადასხვა ინფექციები, გნებავთ, ეს შეიძლება იყოს უცხო სხეული, ნახველი თუ გნებავთ, ექსუდატი, ნებისმიერი ალერგენი და ასე შემდეგ. ასე რომ ხოლა ეს არის. ეს ხოლა თუ გაგრძელდა ძალიან დითხანს რაღაც სავალალო მდგომარეობამდე, თვითონ ხველა ეცე მაინც მგონია რომ შეიძლება თუ არა მეგვიყვანო სავალალო და ხველებაზე მგონია რომ იოგები მეძაბება რაღაცას მიფუჭებს, კარგია რომ იცავს, მაგრამ აი რა მდგომარეობამდე შევარო რომ მიმიყვანოს ხველა. ეთყობა თქვენს მოემზადეთ დღეს, შეიძლება ხველა საპატიო ხველელია ქრისტინე. აქედან გამომდინარე
მე ალბათ ვალდებული ვარ უნდა ვთქვა რომ თანამედროვე მედიცინამ მოგვაწოდა თანამედროვე კლასიფიკაცია ხველების. ანუ ხველა შეიძლება იყოს მწვავე და ხველა შეიძლება იყოს ქრონიკული. ანუ მწვავე ხველაზე საუბრობთ მაშინ როცა ხველა გრძელდება დაახლოებით 3 კვირამდე და ქრონიკული ხველაზე საუბრობთ მაშინ როცა ხველა გრძელდება 4-დან 8 კვირამდე, ანუ 2 თვეზე უფრო მეტ ხანს. და თუ რამიზეზი შეიძლება ედო საფუძვლად როგორც მწვავე ხველას, ასევე ქრონიკულ ხველას შეიძლება როგორც შეკითხვა შეიძლება დაგვებადოს თითოეულ ჩვენთანგანს. მწვავე ხველის მიზეზი, ანუ ხველის რომელიც შეიძლება გაგრძელდეს 3 კვირამდე, შეიძლება იყოს მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციები, გნებავთ ფილტვის ანთება ანუ პნევმონია, ქრონიკული ბრონქიტის გამწვავება, გულის უკმარისობა და ასე შემდეგ. მაგრამ თუ შევეხებით ქრონიკულ ხველას, რა თქმა უნდა, აქ უკვე გაიზრდება დაავადებების, ასე ვთქვათ, სია, რადგან ქრონიკული ხველა საფუძვლად უდევს ისე დაავადებებს, როგორიცაა ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, თუ გახსოვთ ადრე ამ დაავადებას ჩვენ ვეძახდით ქრონიკულ ბრონქიტს უბრალოდ. ეს შეიძლება იყოს ისეთი სოციალური მნიშვნელობის დაავადებები, როგორიცაა ფილტვის ტუბერკულოზი, როგორიცაა ფილტვის სიმსივნე და ალერგიული ტიპის ხველები. Ну, а ალერგიული ხო? არა, ხველაც არის, მაგრამ ძირითადად პრევალირებს ქოშინი. არის ალერგიული ხველა, ეგრეთ წოდებული, მაგრამ ალერგიული ხველას როგორც ასეთი დიაგნოზის სახით ჩვენ ვერ ვსვამთ. ამ შემთხვევაში შეიძლება ადგილი ჰქონდეს ეგრეთ წოდებულ ბრონქულ ასმას, რომელიც ძალიან ხშირად შეიძლება მიმდინარეობდეს ანუ ხველის სიმპტომით. ასე რომ ავადმყოფ დაავადებათა ჯგუფი არა მარტო შემოიფარგლება ფილტვების დაავადებით, კერძოდ შეიძლება იყოს სისტემური დაავადებები, ონკოლოგიური დაავადებები და ასე შემდეგ, სადაც კაციებისგან შეიძლება ხო უბრალოდ მე უკვე საუბრობდი მწვავე რესპირატიული ღამე მახვილებ და ორი კვირა არაფერი არ გამიკეთები არც ამან მე თვითონ გამიარა ძალიან ცუდი რომ არაფერი არ გაგიკეთები რა თქო გამიარა და აი ხა მინდა ბატონ ლევანი მინდა ჩართო საუბარში ძალიან მიხარია რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ იმიტომ რომ დღესაც ამ თემას ვამზადებდით თერაპევტი პულმონოლოგი არა მივხვდით ხო და ტორაკალური ქირურგი ცოტა დავიბენით საჭიროა ხელა და ქირურგია თითქოს ჩვენ არ ვაკავშირეთ ერთმანეთს. საქმე იმაშია, რომ როგორც ხალხად მანანა ბრძანა, ხველა არის ცალკე სიმპტომი. ანუ ეს არის სხვადასხვა დაავადების გამოვლინება და ეს არის ცალკეული დაავადება. როგორც ეს არის უამრავი და დაწყებული ალერგიული დაავადებები, ონკოლოგიები და ასე შემდეგ. მაგრამ აი თქვენ როგორც ბრძანეთ ორი კვირის განმავლობაში ახველებით მე თავისით გაგიარათ, ხო? ეს მინდა გითხრათ, გაგიმართლათ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევებში, რიგ შემთხვევებში პულმო ხველა გადაიზრდება ისეთ პათოლოგიებში, სადაც უკვე საჭირო ხდება თორაკალური ქირურგიის ჩართვა. როგორ შეგვაშინეთ ხო? თორაკ 10 დღე თუ ახველი შეიძლება ქირურგი გადაიზრდება. ხველა რომელიც დიდი ხანი გრძელდება, აუცილებლად ყურად მის საღები არის. და უნდა მიმართოთ რამდენი ხანია დიდი ხანი თქვენი სამედიცინო სამედიცინო 2-3 კვირა 2-3 გარდა იმისა რომ ის პათოლოგიები რომელიც შემდეგ შეიძლება ქირურგიული გზით გახდეს მათი გადაჭრა თვითონ ხველას როგორც ესეთ დაცვით აქტს აქტმა შეიძლება გამოიწვიოს არის ესეთი დაავადება იშვიათი სპონტანური ემფიზემა შუა საღრის ანუ იზრდება წნევა ფილტვებში, შუა საყარში გამოდის ჰაერი და ეს იწვევს ძლიერ ტკივილს გულმკერდის უკან შესივებას და ჩვენ უნდა გეუბნებოდი არ გვიდა ეს ქირურგი შეკვაშინებს როგორ უნდა გავიკეთოთ ოპერაცია ეს არის დაავადების პრევენციის ეს არის დაავადების პრევენცია ანუ ამით ჩვენ გვინდა ხაზი გავუსვათ იმას რომ აუცილებლად ორგანიზმი გვაძლევს ნიშანს რო რაღაცა ხდება, რაღაც პრობლემაა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს ხუმრობით იყო ჩვენი რეპლიკები. საქმე ის არის, რომ ხოლმე თითქოს ისეთი, აი, სურდოსთან ერთად, ხო? ისეთი ბანალური სიმპტომია პრინციპში, ხო, ვის არ დაუხველებია, ვის არ წამოუხველებია და ყველა რესპირატიული დაავადება ხოლმებასთან ერთად მიმდინარეობს, რომ ხშირად ხოლების გამო სპეციალურად ექიმთან არ მიდიან. აი, როდის უნდა რა სიგნალი უნდა იყოს ჩვენთვის? იმიტომ ხარ შეიძლება ვთქვათ, ბავშვია თუ უფროსია, წამოხველებაზე ან თქვათ რამდენიმე დღიან ხელაზე
ეგრევე ექიმთ არ წამოვა უბრალოდ არ ივლის ადამიანი ყველა წამოხელებაზე ექიმთან რა რომელია სიგნალი და აი მშრალი და ნახველიანი ხოლმე რომელი უფრო საშიშია ეს სიგნალი იმისთვის რომ გავარკვიოთ რომელია სიგნალი ალბათ ამიტომ თავიდან დავიწყრო მარცხეულს მწავე ხოლმე ანუ როცა ხოლმე ორი ან სამ კვირამდე გრძელდება და ქრონიკული ხოლმე რომელსაც რომელი შეიძლება ძალიან სერიოზულ რომელმაც მიგვიყვანოს ძალიან სერიოზულ დაავადებამდე მაგრამ გარდა ამისა თქვენ სწორად ახსენეთ ხოლმე ხოლმე შეიძლება იყოს პროდუქციული ან არაპროდუქციული და თითოეული მათგანი საჭიროებს დიფერენცირებას და ესე რომ მაუნდა ძალიან შორს აგვეყვანდა. ხოლეს ხოლის ხასიათს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რამდენად ატარებს ხოლა შეტევით ხასიათს, თან არ თავს თუ არა ისეთი სიმპტომები, როგორიცა გნებავთ ტემპერატურული რეაქცია ან ტკივილები გუმკერდის არეში, საერთო სისუსტე, ასევე ხიხი მწვენავი ხიხინები გუმკერდის არეში ან ზოგჯერ თითქოს და დისტანციური ხიხინებიც კი, რაც მეგვითითებს იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ხოლაში მწავე ხოლასთან არ აგვაქვს საქმე და პაციენტი აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან. ანუ ესე იგი გარდა ხანგრძლივობისა ხოლის მისი ხასიათი მისი ხო ჟღერადობაც უნდა და ჟღერადობაც რა თქმა უნდა და აგრეთვე ხოლა თუ სერიოზული სიმპტომია სერიოზული დაავადების ხოლის გარდა აუცილებლად რომელიმე სიმპტომი გამოაჩენს თანს ანუ თავს ანუ ეს იქნება პერსონალურ შეკითხვა ან დილეტატორი მაგრამ აი ეს ზოგადად მშრალი ხოლა უფრო საშიშია თუ აი როგორც თქვენ ძახით პროდუქციულად ნახველია ანუ ასე ალბათ პასუხს ვერ გავცემდით იმიტომ რომ შეიძლება მშრალი ხოლა იყოს ერთ-ერთი წამყვანი სიმპტომი ძალიან სერიოზული დაავადების და უშუალოდ ფილტვის სიმსივნე გნებავთ შუა საყრის მოცულობითი წარმონაქმნები და ასე შემდეგ ამიტომ მშრალ ხოლას ეს არის ზოგჯერ ძალიან რთულად სამართავი პრობლემა და წუხაროთ ზოგჯერ დაუმორჩილებელიც კი. ამიტომ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ვისაუბრებთ ხოლაზე როგორც სიმპტომზე, რომელიც შეიძლება იყოს მიზეზი, ძალიან ბევრი დაავადების აუცილებელია სწორი კლინიკური შეფასება მივცეთ ხოლას როგორც სიმპტომს. თუ ახველი მივისურ შემთხვევაში რა საჭიროა დიაგნოსტიკაზე წასვლა. აი დიაგნოსტიკამდე მივედი და ბატონ ლევან, თქვენ როგორც ქირურგს მაინტერესებს შეკითხვა. ვთქვათ როგორც იქნება უყური ამ სხვა შუა დღეს და გავიგე რომ უნდა მივიდე ამ ხელით ექიმთან. რა მეთოდები არსებობს გამოკლების გარდა თქვა და აი მოსმენს როგორ დიაგნოსტიკასაც შეიძლება ვიცოს. არსებობს დიდი არსენალი ინსტრუმენტალური კვლევების, ეს არის რენტგენი, ფლუოროგრაფია, მოსვლით შესაძლებელია ხანდახან. ბატონო აუცილებლად საკმარისია თუ არა იმაში, როდესაც სახში მწოლი არის ამანტყოფთან მოყავს თერაპევტი იქნება თუ პედიატრი ასე კი მიხედვით მოსმენით დავშვიდდეთ ამა სპეციალისტი ჩათვლის საჭირო თუ შეეპარა ეჭვი რაღაც გარკვეულ ანთები პათოლოგიაში ან ღმერთმარაქნას რაღაც სიმსივნურ პროცესზე მაშინ თვითონ სპეციალისტი აღრმავებს უკვე მარტივიდან რთულისაკენ გამოკვლევის სქემას. მაგრამ გეუბნები წავიდეთ გავიკეთოთ ის რენტგენი, კომპიუტერული ტომოგრაფია, ბრონხოსკოპია თუ ისევ და ისევ ეჭვა ონკოლოგიაზე ეს არის ტრანსთორაკალური ბიოპსია, პუნქცია და ბიოპსია, დიაგნოსტიკური თორაკოსკოპი, ანუ უამრავი არსენალი არის, დიდი არსენალი არის. ორი თუ გავიგეთ დაუკულებიათ. და მაინც ყველაზე ყველას თავისი ჩვენება პროცესი. და მაინც ყველაზე პოპულარული ხალხში არის ანტიბიოტიკი, ხო? ამ შემთხვევაში თქვენ ალბათ კიდევ შეეხოთ მკურნალობას, მაგრამ მკურნალობამდე 1-2 დღეში წამინდა და მაინც დაუმატო ჩემს კოლეგის გამონათქვამს, რომ ხოლმე ეს არის სიმპტომი, ზოგჯერ ძალიან სერიოზული და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხოლმე ამ შემთხვევაში მწავე შეიძლება გადავიდეს ქრონიკულ ფორმებში. ანუ აუცილებლად მე უკვე ვთქვი, რომ კლინიკურ შეფასებას, ანუ სწორ კლინიკურ შეფასებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გარდა ამისა, იმ დაავადების ვერიფიცირებას, რომლებიც შეიძლება საფუძვლად ედოს ხოლეს როგორც სიმპტომს. და ის პრობლემა, რომელიც დღეს არა მარტო ჩვენს აუდიტორიაში ხდება პრობლემური და აქტუალური, არამედ ჩვენ შორის და ძალიან ხშირად იწვევს დებატებს,
ეს არის რთული პრობლემა და ამიტომ შორის თერაპევტსა და ქირურგებს შორის დასაკვირველია და ამიტომ აუცილებელია ხოლის ასე ვთქვათ დიაგნოსტიკა თქვენ სწორად ბრძანეთ და ამისთვის ძალიან ხშირად ალბათ ამიტომ არის ჩვენ ხშირად მეგობრობთ ქირურგებთან უფრო სწორად თორაკულურ ქირურგებთან რადგან როგორც ბატონმა ლევანიმ ახსენა უფრო რთულ კვლევებთან გვიხდება ზოგჯერ კვლევებზე გვიხდება პაციენტების გაგზავნა და მათ შორის იმ კვლევებზე რაზეც თვითონ ისაუბრა ანუ ჩვენ გვინდა ჩვენი გადაცემის ასე ვთქვათ მიზანი რა იყო რომ ყველა არ შეიძლება იყოს უმიზეზოდ ყველა არის რომელიღაც დაავადების მიზეზი არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მწავე დაავადებასთან გვაქვს საქმე თუ ქრონიკულ დაავადებასთან აუცილებელია იმ დაავადების ვერიფიცირება რაც გახდა ამჟამად მიზეზი ხველების და აქ ვერო ვთქვათ არის ეს შემთხვევები როცა რაღაცა გაადაქსე ან ცივი ჰაერის ჩავა რაღაცა ხო ეხა სულა დავა გული არ გავუკეთო და ხა სწორია უცხო შეულები ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე ხო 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 მე მინდა რომ ჩვენ მაყურებელს მიმართო ფეისბუქზე შეგიძლიათ მოგწეროთ კითხვები ხველასთან დაკავშირებით სხვა შუადღის ფეისბუქზე ველოდები თქვენს კითხვებს და ერთი კითხვა მაქვს ისეთი ძალიან პირადი და თქვენ შეშუპება ახსენეთ მაინტერესებს აი ადამიანი რომელიც ძალიან ბევრს მუშაობს შეიძლება არ აქცევდეს ამ ვიღაცა სიგარეტს ეწება ვიღაცა ალერგიულია და მთელი ზამთარი ისე გადის რომ არ აქცევს ყურადღებას ეს შეშუპება მაინტერესებს რაღაცის გამო ანუ ხველა და შეშუპება და ვაკავშირო არა მეც შეშუპება კონტექსტში არის ეს არის საკმაოდ სერიოზული სიტუაცია ეს უბრალოდ შეშუპებაზე არ არის ხორხის შეშუპებაზე ხორხის შეშუპებაც თუგულის ხო ეს ალერგიული რეაქცია არის ორგანიზმის ანაფილაქსია და ასე შემდეგ არ აქ სხვა რაღაცაზეა ლაპარაკი თვითონ ხველის აქტმა რა ეს როგორ სიმპტომა რა გართულებები შეიძლება მისცეს ორგანიზმს ანუ დახველება ეს არის ყველაზე ბანალური მიხსით რა მაინტერესებს თელი ზამთარია მახვალებს და მაინტერესებს და ქირურგთან უნდა ჩავეწერო მიხარ არა ჯერ თერაპევტთან გასაკვირველია ხო არ კიდე ჩვენი ტელემაყურებელი ცნევის მარეგულებელი სამლებიო როგორ წესი იწვევს ხველასო ამ შემთხვევაში რა უნდა ქნათ თუ ესია მე არ ვიცი ხელს იწვევს თუ არა მაგრამ კითხო ესეთ მიყვარს ეს მითია თუ რეალობა იწვევს ხველას არა ეს რეალობა ამ შემთხვევაში პაციენტმა აუცილებლად უნდა მიუთითოს კონკრეტულად რა პრეპარაცია საუბარი რა ზღებულობს ღებულობს თუ არა მართლა გამოწეული თუ არა ამ პრეპარატის მიღება წნევის მკურნალობის შედეგად და ამიტომ ჩვენ ვურჩევთ კარდიოლოგებმა რა საკვირველია ეს პრობლემა ძალიან კარგად იციან და პრეპარატებს ხსნით ან იცვლება სხვა ჯგუფის პრეპარატებით კი ეს არ არის მიფი ეს არის რეალობა კიდე ერთი ესეთი ძალიან ალერგიული რეაქცია შეიძლება ესეთი ზოგად საკაცობრიო შეკითხვამდე დავსვა. ვიცი რომ ექიმთან უნდა წავიდეთ, მაგრამ ჩვენ არაპროფესიონალებმა შეგვიძლია თუ არსებობს თუ არა, ყველაზე პოპულარული არის ბრონხიალური ხველა ხო, აი ბრონხების ანთება და პნევმონია ფილტვების ანთება. ახასიათებს თუ არა ბრონხულ ხველას თავისი, აი შრალი თუ არის, არა, ფილტვების ანთება არ იქნება და თუ ნახველიანია აუცილებლად ფილტვების ანთება, ანუ ხველის ტიპი ამ ორი ყველაზე გავრცელებული დაავადებისთვის არსებობს. თუ ფილტვების ანთება შეიძლება იყოს სველი ხველითაც, შრალი ხველითაც. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ გინდათ დიფერენცირება მოახდინოთ ხველის მიმართ რანაირი ხველა დამახასიათებელი ბრონქული ასმისთვის და ფილტვის ანთებისთვის. ძალიან კარგი შეკითხვაა ხოთაშორის ბრონქული ასმისთვის დამახასიათებელია უფრო მშრალი ხველა, რომელიც ატარებს შეტევით ხასიათს, უფრო ხანგრძლივი შეიძლება იყოს ეს ხველა, ანუ შეიძლება გაგრძელდეს 10, 15 და ასე შემდეგ მე მხედველობაში მაქვს წუთი რა თქმა უნდა, მაგრამ რაც შეეხება ფილტვების ანთებას, ამ შემთხვევაში შეიძლება ხოთაშორის განსაკუთრებით მოზრდილებში ფილტვის ანთება მიმდინარეობდეს ხველის ჩუმად და როგორც ძალიან შეიძლება და ასე რომ აქ უკვე სხვა დიაგნოსტიკური საშუალებები გვხმარება. კიდევ ერთი შეკითხვა 6 წლის ბავშვი. ხო. სრულიად ჯამთელი არაფერს არ უშვებს და მეხუთე დღეა უკვეო ახველებსო შრალათო ღამე. აი რა უნდა კანე ხა. კიდე ცალკე მოვლენა ხო? ეს რატომ რაც არ ვახსენე, ანუ დღის განმავლობაში ხველას რასაკვირველი აქვს მნიშვნელობა, ანუ დღის საათებში, დღეღამის განმავლობაში, უფრო ღამის საათებში და ასე შემდეგ, მეხუთე დღე, ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ადგილი გვაქვს მწვავე ხველასთან, რადგან მეხუთე დღე შეიძლება ბავშვი იყოს დაავადებული მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციით, ამიტომ
იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არა ვართ პედიატრები, აუცილებლად უნდა მიმართონ პედიატრს, რადგან ეს შეიძლება იყოს ხოთაშორის ინფილტვის ანთების მიზეზი, რაზეც თქვენ ამბობთ. კიდევ ერთი კითხვა აქვე 6 თვის ბავშვზე უკვე ლაპარაკი, რომელსაც აქვს ნახველი. და რამდენად საშიში შეიძლება იყოს, რომ აი ამ ასაკში ნახველი რომ აქვს ბავშვზე? საშიში რასაკვირველი არის. Да, ეს შეიძლება იყოს უფრო სერიოზული დაავადების მიზეზი, ანუ განსაკუთრებით ბავშვებში უფრო ქრონიკული დაავადები, რაც გონია რომ უფრო ნაკლებად ხდება, მაგრამ მაინც ისეთი დაავადებები, როგორიცა ქრონიკული ბრონქიტი, რეციდივებით ან ისეთი ნოზოლოგია, როგორიცა მუკოვისციდოზი და ასე შემდეგ, მაგრამ აუცილებელია პედიატრის გასინჯვა და თუ მეხუთე და მეექვსე დღეზეა საუბარი, მაინც უფრო უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექცია შეიძლება იყოს ხველის სიმპტომით. ხო, ბავშვებზე მოდით ძირითადად, რაკის ბიჭიო, არც გაციებულიაო, არც უდო აქო, არც სისუსტე, არაფერი და რამდენი ხანი, დიდი ხანი უკვე სამი თვე ახველებს. მოკეთ, როდესაც სხვა სიმპტომი, ანუ ქრონიკული ხველა. როდესაც სხვა სიმპტომი, აი დავამატე ფაქტს. ხოს, როდესაც სხვა სიმპტომები არ არის. უნდა მიმართოს ექიმს, შეიძლება აქ ალერგოლოგი ჩასართავია თუ არა ამ პრობლემას. ამ შემთხვევაში შეიძლება ეს კონკრეტული სიტუაცია, მაშინ თქვენს კონკრეტულ სიტუაციას დაუბრუნდები, სამი თვე, ანუ გამოდის რომ ბავშვს აქვს ქრონიკული ხველა. აუცილებლად უნდა ჩავრთოთ პედიატრი, საჭიროების მიხედვით პულმონოლოგი და აუცილებლად ალერგოლოგიც, რადგან ბავშვთა ასაკში ასეთი ხველის მიზეზი შეიძლება იყოს ისეთი დაავადება, როგორიცა ბრონქული ასმა და სამწუხაროდ ზოგჯერ ასეთი პაციენტები იმართებიან ანტიბიოტიკებით არასწორად და ასე შემდეგ, ბავშვს კიდევ შეიძლება ეს ხველა გაუგრძელდეს კიდევ სამი თვე. ანუ ასტმა, უნდა დიფერენციაცია თუ არ მოხდა, შეიძლება ასტმური ხველა ტყვიათ ანტიბიოტიკებით ტყიფოთ პაციენტს. სამწუხაროდ ხდება ასეთი შემთხვევები. ესეთია სამწუხაროდ, რომ კურნალობა არის დღესდღეობით არ მინდა ჩრდილიარების მიყოლა აფთიაქების დონეზე. ხო, არა, რეალურად საფთიაქში დაიმახვილეს დაწამალი დაულიო თვი დიაგნოზი. არ რჩევით ვინმეს. და ეს როგორც წესი იწვევს სხვა ზოგადობის. ეს სხვადასხვა დაავადების არადეკვატურ კურნალობას და ქრონიკულ ფორმაში გადასვლას, როდესაც უკვე უფრო რთული არის სიტუაციას და გამკლავება, ვიდრე დასაწყისში სწორად ასული დიაგნოზი და ადეკვატური კურნალობა. სასუნთქი გზების, აი ეს რომელი დიფერენციაცია თქვენ მოახდინეთ ბატონო, ზოგადად ეს არის სასუნთქი გზების პათოლოგიები, ხო? თუ არსებობს, ანუ ძალიან ბევრია ჩემს ირგვლივ, რომელიც შეიძლება გადაბმულად სამი კვირა არ ახველებდნენ, მაგრამ წლის განმავლობაში ეს იმდენად ხშირად უმეორდებათ, ხო, რომ არსებობს თუ არა პრევენციის ზომები. აი ვთქვათ, ჩვენ ბავშვობიდან ვიცით, დღესაც ძალიან პოპულარულია ეს და თავგამოდებით მშობლები ასრულებენ ამ დანიშნულებას. სადღაც წიწოვან ტერიტორიაზე გაყვანა, იმის ჰაერის სასარგებლოა ბრონხებისთვის, ამის ჰაერი. ანუ ეს რაღაცა სასარგებლო ჰაერით ვენტილაცია არის რა რეალურად ეს პრევენცია და თუ არსებობს რაღაცა პრევენციის ზომები აი სასუნთქი გზების დაცვისთვის. დაბინძურებული გარემოდან რაც მე ხანს გახვალ, თუ ყველა არის ალერგიული, სამწუხაროდ წიწოვანი გარემო ხშირად შეიცავს ალერგენებს და უფრო შეიძლება გაართულოს მდგომარეობა, ანუ ჯერ უნდა გაირკვეს მიზეზი. ხშირი ბრონხიტები? შირი ბრონხი თუ არ არის ალერგიული გენეზის სუპერალერგიას ასეთი სუსტი ბრონხები აქვს, ხო, იძახე ბავშვს, ხო, უნდა ჩავერი აუცილებლად. არ არსებობს ხშირი ბრონქიტები, ანუ ამ ბრონქიტის მიზეზი, ეგრეთ წოდებული ბრონქიტის მიზეზი შეიძლება იყოს სულ სხვა დაავადება, უფრო სერიოზული, რაც შეეხება მოზრდილებს, ასაკოვან პაციენტებს ან ბავშვებში. ეს შეიძლება იყოს ბრონქიტი, მაპატიეთ ბრონქული ასმა, რომელიც იმართება არასწორად. ასე რომ ხშირი ბრონქიტი, ხშირი ბრონქიტი და წლების განმავლობაში ან პაციენტები მიზეზად არ ხდება. არ ხდება. აი მაყურებლის შეკითხვა ესეთი, ბრონხებიც მწყობში მაქვს და ფილტვებიც, მაგრამ რამდენიმე დღეა მახოლებს, რომ ისფრალი შეიძლება. რამდენიმე დღეა? და მწყობში საიდანაც. ეთქობა იყო ექიმთან და მწყობში. შეიძლება ისე. ალბათ რაღაცა დღე იქნება, რამდენიმე დღე შეიძლება. ალბათ ამიტომ აუცილებელია პრევენციის სახით წელიწადში ერთხელ რეკომენდაციის სახით ჩვენ ვაძლევთ ჩვენს პაციენტებს წელიწადში ერთხელ და ეს ეხება მოზრდილ პაციენტებს, აუცილებლად უნდა გაიარონ რენტგენოლოგიური გამოკვლევა გულმკერდის და ეს ეხება განსაკუთრებით იმ ჯგუფს, სადაც 2 და 2-ზე მეტი ქრონიკული
ქრონიკულ დაავადებასთან გვაქვს საქმე. Თუ ეს არ არიან სპეციალიზირებული ჯგუფის წარმოადგენლები, ბავშვებში ეს ხდება უფრო ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტებში და ეს ძალიან კარგად იციან პედიატრებმა. ჩვენ კი უფროსი ანუ თერაპევტები და პულმონოლოგები ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ 2 წელიწადში ერთხელ მაინც და სამწუხაროდ ასე არ ხდება, პაციენტი მოდის ძალიან გართულებული ფორმით, გნებავთ ეს იყოს ფილტვის ანთება ან სამწუხაროდ ფილტვის სიმსივნესაც ჩვენ ვეჭობ და ვაგზავნით მერე ონკოლოგთან და როცა პაციენტს ეკითხებდი ანამნეზურად ბოლოს როდის გადაიღეს რენტგენოლოგიური გამოკვლევა, სამწუხაროდ ხშირად პასუხი შემდეგი ანუ 10 წლის წინათ, 15 წლის წინათ ან სრულიად არ გაუვლიათ რენტგენოლოგიური გამოკვლევა, რასაც არ უნდა ქონდეს სამწუხაროდ. შეიძლება რაღაცა დაავადებებს და რაღაცა ორგანოების ეგრეთ წოდებული გაკაჟება შეიძლება. შეიძლება სასუნთქი გზების გაკაჟება, ესე ვთქვათ. აი რაღაც არსებობს. არ არსებობს ასე. მოვწიოთ გასაგებია, მაგრამ რაღაცა იქნება აი იმუნიტეტის აი ინულზე უნდა იარო. ხო, აი შრალი, აი რაღაც არსებობს შრალი, ყინული. ვისუნთქოთ. სულ ცის ჰაერი ზღვის. ცხოვრების წესი, სპორტი, სულივილი ვარდიში, რაღაც ანუ ეს არა მარტო სასუნთქი გზების დაავადებისთვის არის, ალბათ. სპეციფიურად სასუნთქი გზებისთვის არ არსებობს. ანუ ზოგადად, სწორი ხარ. ლევან, კიდევ ერთ კითხვა შემოვიდა, დედაჩემს თო ოპერაციის შემდეგ ხელა დაეწყო. რისი ბრალი შეგეძლო ნარკოზის იყოს თქვა? ხო, ეხა მე გარდაუ კონკრეტებია სამწუხარო და ვავიცი რომ მაინც დაგისვიდე შეკეთება. არა, არის ხოლმე თუ ოპერაცია მიმდინარეობდა ზოგადი ანესთეზიით, ანუ მართვით ის უცხო და ამის შემდეგ, ხო, მაგის შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდი 1-2 კვირა ჩულებრივი მოვლენა არაფერი საგანგაშო წესთან. 8 კვირის ორსული გვეკითხება ექიმა აუგმენტინი დამინიშნა მახვალებსო და შეიძლება თუ არა დავლიო თუ არა აუგმენტინიო, ხო? და გულკერდი მткиვა მთელს ხელი მткиვა. ეს არის კიდევ უბრუნდები იმას, საიდანაც დაიწყე, შეიძლება იყოს ეს შემთხვევა, როცა წვავე რესპირაციულ ვირუსულ ინფექციასთან გვაქვს საქმე და სამწუხაროდ შეიძლება არამიზან შეწონილად არის ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკი დანიშნული, ან კიდევ შეიძლება აუგმენტინი მართლა დაენიშნა იქ, სადაც საჭიროების სამე, ანუ შეიძლება იყოს წვავე ბრონქიტი ან ხომ არ აქვს ადგილი პნევმონიას, უკვე მე გამიჩნდა კითხვა მორსულის მიმართ, რადგან ორსულების მიმართ უნდა ვიყოთ ცოტა ფრთხილად, რადგან შეზღვეულ ცოტა დაზღვეულები ვართ მედიკამენტების გამოწერის მხრივ. იმიტომ კი არა, რომ მედიკამენტების არსენალი ასე ვთქვათ შემცირდა, იმიტომ რომ ორსული გაგეგებად გააჩნია, რომელ თვეშია ორსული და თუ მაპატიებდა, თუ ეს ფილტვის ანთება აუცილებლად ანტიბაქტერიული თერაპია აუცილებელია და ანტიბიოტიკის შემცვლელი არაფერი არ არსებობს. მე ვიცი რომ ნელ-ნელა მსოფლიოში იკრძალება ანტიბიოტიკი. არა, ეს არასწორი, იმიტომ რომ ანტიბიოტიკის შემცვლელი ძალიან ასუსტებს და მე უჭირს ორგანიზმს ებრძოლოს თავისით, რაღაცა ესეთი მოვისმის. თუ ანტიბიოტიკს კიდევ მეორე მიზანს შეწონილად არის დანიშნული გარკვეული დროის განმავლობაში კორექტური დოზით და ადეკვატურად, აი მერწმუნეთ რომ არავითარ გართულებას არ ექნება. მე ვიზდები ანტიბიოტიკებს. ესეთი გავიარეთ, ანუ თქვა ბაქტერიული ინფექციური ხველები, ხო, ალერგიულსაც შევეხე და გადაულოცეთ ალერგოლოგებს, პედიატრებს, თავისი პაციენტები ხართ. კიდევ აი ვფიქრობდით ახლა და გაგვახსენდა რომ კიდევ არსებობს ასეთი ხველა. სპაზმ ნერვიული, სახალხო და სპაზმური ხველები რაღაცა. ნუ ნერვიულობა რა ხველი? მე არ ვახველებ, მაგრამ ახლა პროფესორმა მითხრა რომ ისეთი ხველაც კითხევა ეტყო. ნერვიული ხველა. არის ასეთი. როგორც ხარება გამიგია. ანუ ფსიქოგენური ხველა. ფსიქოგენური იყოს, ხო? არსებობს, ხო? არსებობს, მაგრამ ნაკლებად ჩემს პრაქტიკაში ალბათ ერთეული შემთხვევები შეიძლება გამახსენდეს, როცა ჩვენ ფსიქოგენურ ხველას ხველა დაგვისვამს დიაგნოზის სახით. ეს იმ შემთხვევაში, როცა არავითარ ორგანულ პათოლოგიას არ აქვს ადგილი, ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ესეთი კითხვა კიდე მაყურებლის 4 წლის შვილი მყავსო და ჰაერზე გამიყვან თუ არა ეგრევე ახველებს და ღამე ახველებსო ძალიანო და რას მირჩევდო? მე გძნობ რომ დღეს აუცილებლად პედიატრიც უნდა მოგვეყვანა. ბავშვებზე შეკითხები უფრო ხშირად. არ უთხილდება ხალხი, ზასული ხალხი და იმიტომ. ეს ჰაერზე შეიძლება რაღაცა ალერგიული. ანუ გაზაფხულზე არის ალერგიები. ნუ შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ ალერგიულ ყველასთან გვაქვს საქმე. სამთარში და საფხულში. და თუ მწვავე რესპირაციული ინფექციას აქვს ადგილი, ალბათ არ უნდა გაიყვანა ჯერ გარეთ.
რადგან დაავადების მესამე დღე ახსენეთ მგონი. არა, ეს სხვა კითხვაა. იმიტომ ვსვავდი ამდენი ამ ბაკურიანის ურამი რაღაც ადგილებზე, იმიტომ რომ ბავშვებში უფრო თითქოს ხშირია და ბავშვო ასაკიდან ვიწყებთ მშობლები დაცვას და სწორედ ვიქცევით თუ არა იცავს თუ არა თუ ალერგიული არ არის ბავშვი, აი ჰაერის ცვლა, ჰავის გამოცვლა და სხვადასხვა სცენარეების ჰავის ჩასვლა თქო, მაგით ვსვავდი, ვიცოდი რომ მოზღვაებული შეკითხვები იქნებოდა ბავშვებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ალერგიულ ხვლას, ალბათ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, რაც შეეხება ჰაერის გამოცვლას, თქვენ ახსენეთ ბაკურიანის ურამი და ასე შემდეგ, რადგან შეიძლება ბახმარო დავიწყოთ. და ბახმარო, მოგავთ ბახნარო, შეიძლება პაციენტის მდგომარეობა უფრო გაუარესდეს. ასე რომ თუ ალერგიულ ხვლაზეა საუბარი, აუცილებლად უნდა დავაკონკრეტოთ, რის მიმართ არის ალერგიული პაციენტი, რომელი მცენარეების მიმართ გნება, საკვები პროდუქტების მიმართ და ასე შემდეგ. შეიძლება გაუგია რომ აი არ მოუხდა თქვა ცნობილი ესეთი კურორტი, რომ არ მოუხდა ბავშვი, თქვენ გახდა რომ ავიყვანე, ეხა ყველას უხდება და რაღა ამას არ მოუხდა. ამიტომ კურორტზე უკეთესია გავაგზავნოთ ჯამრთელი პაციენტები, პატარები, მოზრდილები და ასე შემდეგ და ავადმყოფებს მკურნალოთ სამედიცინო დაწესებულებებში. არ თარიღართ. თუმცა ეს კურორტები თუნდაც ბაკურიანი და ეს ციტოვანი გარემო თვითონ ახდენს ბაქტერიოციდულ მოქმედებას, ანუ როდესაც ანთებით ფილტვის და ბრონხების ანთებით დაავადებებზე ლაპარაკი, ის ჩასუნთქული ჰაერი ამ გარემოდან იწევს მიკროორგანიზმების, ასე ვთქვათ, განადგურებას. მართლა ესე. ხო, მაგიტომ არის ზუსტად ანთებითი დაავადებების დროს რეკომენდირებული მსგავს კურორტი. მაგრამ არა მაშინ, როდესაც ეს დაავადება არის წავე ფორმაში. წავე ფორმაში არავითარ შემთხვევაში, აი ოდნავ სიცხიანია ბარემ ავიყვან ბაკურიანში, არა, სანამ არ მორჩება, მანამდე არა. ესე იგი, მაინც რაღაცა სასარგებლო ყოფილა, მე მგონი საერთოდ არ ქონია ამას მნიშვნელობა. ხოთა კითხვა მქონდა და ამას ფრუკრუპზე ხო არ გეტყვით რამესო, ესეთი ფრუკრუპი რა არის ეს? ფრუკრუპი ხო, პედიატრებთან, აი ძალიან პროფესიონალურად იქცევიან ჩვენი ექიმები. ჩვენ და ბავშვებზე გადაყოლილები როა, თქვენ ყველა იმას შეიძლება. ვარ გადაგვემტერონ პედიატრები და არ იქნებოდა კოლეგიალური, ეს უფრო პედიატრები. და კრუპი ერთნიშნულოვნად პატარების დაავადება ჩვენ ასაკში შეუდგა. კრუპი როგორც წესი ბავშვებში და მე აი რა მინდა ვიკითხო, აი ბოლოსკე რო ну игнорирება ვთქვათ ყურადღების არ მიქცევა, ну რა შედეგი შეიძლება ხოლების ხო აი ხო არ ეხა ვერ ეხა ყურადღების აღწევი ხო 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 მესაჩნელება. არა, ანუ გართულებას გამოიწვევს ნებისმიერ თუმეტე როცა წერენო სამი კვირა ახველებს და აღამდე არ მიგიყვანია, ცოტა რა ვიცი, არ არის ორივე მგონი. ახლობით არა ნამკურნალები პნევმონიები შეიძლება გადავიდეს ქრონიკულ ფორმაში და ფილტვის ქსოვის ანთების დროს გამოიყოფას სითხე გუმკერდის გრუში ანუ პლევრის გრუში და ეს მწვავე პერიოდი როდესაც გადაივლის ამ სითხემ შეიძლება არ განიცადოს გაწოვა, დაგროვდეს, დაინფიცირდეს, დაჩირკდეს და საჭირო გახდეს ქირურგიული კურნალობა. ხო, მე ესეთი სქემა არსებობს და ნუ მოვიწყვეთ თავს. უკურადღებოდ ხველების მაპატიეთ მიტოვება ან შეიძლება უმკურნალოდ ჩაიაროს, ალბათ ასეთი მიდგომა ექნებოდა ძალიან არასწორი თან საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ. არც ეჩვენ უმკურნალოდ ჩაივლის, იმიტომ რომ მეორე დღეს ორი დღე ახველა, მესამე დღეც ახველებს დაიწყე ანტიბიოტიკი და აი ესე ყველა იწყებს თავისით ანტიბიოტიკს, რომელიც შეიძლება სურათ წაშლის, დაცხუნავს ამ ხველას, მაგრამ დაავადება შეიძლება დარჩეს და მე ხატონ ლევანთან ისე ან მოგერ კითხავთ მომილო მე რაც მომილო აი მე რო გითხარით რომ ახველებდა თქო რაღაც პერიოდი თან მქონდა ძალიან მაგარი ტკივილები აი აქ აი ისე რა გაუზა მეშინოდა ახველების ისე მტკიოდა რაღაცა გადარჩეილიო არის მიგურებენ აი თვითონ ხოლმე აი როცა ახველებდა იმ მომენტში ხო ისე არ მტკიოდა რეკლამის დროს წახეი არა მაშინ ისე არ მტკიოდა და აი ესეთი მე კითხვა მომიდა რომ აი ზურგის არეში და თავის ტკივილიც ხო მე ძნელა იზრდება. ნევაკაი და ეს აკრახდება ფილტვების აბავია, თქვენი მელი. ხდება ის, რომ ხველის აქტი თვითონ იწვევს ნექტაშუა ნერვების და კუნთების გაღიზიანებას და ეს იწვევს კილოს. იმედი გვაქვს, რომ სულ ეს ძირითადად, მაგრამ შეიძლება ტკივილი უფრო სერიოზული პათოლოგიის რაღაც ნიშანია. მე ჩემ მოკლე ჭკუი ჩავწერე, რომ გაციებული ვიყავი, იმიტომ ახველებდა და ეს შესაბამისად გაციებულობის გამო მტკიოდა, რა, მაგრამ ნუ ვარჯიშს ვაგრძელებდი ჩვეულებრივად და მე გადავჭი. გადავჭი კი არა, არ ვიცი.
თუ შეიძლება დაუმატებ თქვენს გამოსვლას, შეიძლება ეს შეიძლება კიდე ეს რასაკვირველი დღევანდელ თემას ეხება, როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმ ხველებაზე, რომელიც გამოწეულია მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციის ფონზე, აუცილებლად სამკურნალ პრეპარატებს შორის არ უნდა გაჟღერდეს ანტიბიოტიკო თერაპია. ეს ერთი და მეორე, თუ ჩვენ გვინდა რომ ანტიბიოტიკებით გვინდა ვიმკურნალოთ, ანუ ეს უნდა იყოს ვერიფიცირებული, ანუ მიკობაქტერიებით გამოწეული ანთება, ეს იქნება ფილტვების ანთება, ეს იქნება ქრონიკული ბრონქიტის გამწვავება, ან მწვავე ბრონქიტი, ამ შემთხვევაში ორი აზრი არ არსებობს, არ არსებობს ვირუსული ინფექცია, რომელსაც შეიძლება ჩვენ ვიმკურნალოთ ანტიბიოტიკებით და არ არსებობს ანთება, რომელიც ფილტვების ანთება და ასე შემდეგ, რომელსაც შეიძლება ვუმკურნალოთ ვირუსის საწინააღმდეგო პრეპარატებით. აქ ორი აზრი არ არსებობს. თამბაქოზე მოდის საკვანი ხალი ყავს. ხალი მყავს პაციენტი რიგში, დიმო თუ შეიძლება დაბე. ვიღუძებ მახველებს, მახველებს გარეთ გავდივარ, მახველებს მოკეთ სულ მახველებსო და ასე. Ну, ჯერერთი და ალბათ ხანგრძლივობა მახველების ჩვენ არ ვიცით და მერწმუნებით ალბათ ამაში. ერთადერთი რა კომენტირება შეიძლება გავუკეთოთ? ამ შემთხვევაში რომ აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. ოჯახის ექიმს. და რაც შეეხება დიმიტრის ბატონო ლევან, აბსოლუტურად მართალი ხართ, არაფერი არ წეს, იმიტომ რომ ძალიან წესერად იქცევა, სპორტული ცხოვრებით, ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს, ერთადერთი ძალიან დიდი მინუსი აქვს. წეველია. გადადია ხომ წეველებს? ხო არ ხარ წეველი. აუ. აუ. რა? არა, ხო და აი ეს ძალიან ბევრი კითხვა მოდის ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით. ეს ვიცით ყველამ, რაც საშინელება მამისგან გამოწეული ქრონიკული ხელება თუ არსებობს. ყველა. ანუ ხანგრძლივი სტაბილური წეველი ვინც არის. ზოგადად ვერჯერ გამიგია ხა მე ამენერთ არ ვარ, მაგრამ დემისული. რო არ მოწევ რაღაც 4 საათი და ხელებს იწება მე გივლის. ანუ ეს ორგანიზმის რაღაცა ისე ჩევისის არის ალბათ. მე გავაგზელებ თქვენს წინადადებას ამისგან გამოწეული ქრონიკული ხელა. ანუ წეველი პაციენტი ყავს ამ შემთხვევაში თქვენი სახით. დავადებები. და ფილტვების ქრონიკული ქრონიკული ობსესიური დაავადება, რომლის ერთადერთი მიზეზი შეიძლება იყოს ხველა. ამიტომ ეს არ არის ის ბანალური შემთხვევა და ის მარტივი ხველა, რომელსაც შეიძლება ვუმკურნალოთ 3 დღის, გნებავთ 5 დღის, 3 კვირის განმავლობაში. ანუ სიტყვა ქრონიკული ამ შემთხვევაში ასრულებს ძალიან დიდ როლს და უფრო მეტიც, ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება არის ისეთი სერიოზული დაავადება, რომელმაც წლების განმავლობაში გარდახველებისე შეიძლება უფრო სერიოზული სიმპტომები შეძინოს ნებისმიერ პაციენტს. ამიტომ ამიტომ არ მოციეს დიმიტრი. ხო, ერთ თავის თავად. კატეგორიულად ურჩევჩებ თავს და ყველა შუ არ მოციეს. მომენტალური გათიშები ხელის დროს. გონების აი გწნობის დაკარგვა. ესეთი კითხვაა, ხო, აი თვითონ სვასო გიმნელდება და გონს კარგა, აი მომენტალურად რა, ხელის დროს. ეს ნიტი არის გამოწვევა. შეიძლება ის იყოს ცნევასთან და იმ შეტევითი ხასიათის ხელესთან, რაზეც ჩვენ საუბრობდით დღეს. ის შეიძლება ეს ისევ ხელესთან დაკავშირებული სიმპტომიც შეიძლება იყოს. ხელის პაროქსიზმი, ანუ შეტევითი ხასიათის ხელა, რომლის დროსაც არის შემთხვევები, მაგრამ ეს ერთადერთი მიზეზი როგორც წესი არ არის, თუნდაც სინკოპი ან გულის წასვლის და რაღაც ხოლმე გულისკენ მიყავს ბაცებული. არა, ოღონდ გაჭრას. არა, ნუ ყოველ შემთხვევაში პრობლემა არის. გულის ერთმანეთთან კავშირში ახომიცით და ალბათ დამეწყო. მე გადაცემის შემდეგ ყველა ნამდვილად მიმართავ. ძალიან შეგვაშინეთ ხო, მაგრამ ეს ამა იყოს, იმიტომ რომ ნებისმიერ ჩვენ ესეთი ეთერი ხომ სამეცნიერო თავდება იმით, რომ თვითკურნალობას თავი დავანებოთ, ჯანსაღი ცხოვრების წესით ვიცხოვროთ, ექიმებს ვენდოთ, მიმართოთ, კითხოთ და რავი ძალიან მარტივია თითქოს ეს ყველაფერი, მაგრამ არ გამოდის ყოველთვის ეს. ჩვენი ვიზიტის მიზეზი არ იყო დაშინება, არ არის უბრალოდ ყველა ეს არის სერიოზული პრობლემა. კიდევ ვიმეორებ და ასე რომ ხველას მიუხედავად იმისა, ხანგრძლივია, ქრონიკულია, აუცილებლად უნდა სერიოზული მკურნალობა და კლინიკურად სწორი შეფასება. და კიდევ ერთი დამნიშვნელოვანი ფრაზა გაჟღერდა აქ, რომელსაც სულ ვაჟღერებთ ხოლმე არ გვერდება, რომ თვითკურნალობა ანტიბიოტიკებით ძალიან ძალიან მავნებელია, ხო? და იქნება არ გჭირდება ეს ანტიბიოტიკები და უფრო ველოდ გამოვდივართ. საკითხი მაშია, რომ იქნება არ გჭირდება, თუ მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციაზე ვსაუბრობ, რა სასაკურველი აქ ჭირდება.
Antibiotiki, Arklaus, Mabadet, Temis, Parlebs, Gauss, Debits, Virus, Virus, Bronkul astmaši ar შეიძლება გადაიზარდოს ნების ნუ თქვენ ძმებს ჩამოთვლი დაავადება ხო დროის ეკონომიის თვალსაზრისით არ ჩამოთვლი არ არსებობს ასეთი რამ მედიცინაში ბრონქული ასმა ეს არის დაავადება ეს არის ნოზოლოგიური ერთეული რომლისთვის დამახასიათებელია თავისი კლინიკური სურათი და არ შეიძლება ვთქვათ რომ ფილტვის ქრონიკულმა ანთებამ სიტყვაზე ვიძახი გამოიწვია ბრონქული ასმის ასე ვთქვათ გამოიწვია ბრონქულ ასმაში ტრანსფორმირება ან ბრონქული ასმა ასეთი რამ არ ხდება ეს ასთმა სამუდამო დაავადება და ეს არის ქრონიკული დაავადება ქრონიკული და უბრალოდ რეგულირება დაავადება ეს არ არის მწვავე დაავადება ასე რომ აქედან გამომდინარე ჩვეულებრივი ფუნქციონირება შეგიძლია ცხოვრება ჩვეულებრივი აუცილებლად ო შესაბამისი ყურადღების აუცილებლად ჩვენ მე ხშირად ვამბობ ჩვენ ვისწავლეთ ასმის დროულად დიაგნოსტირება ჩვენ მკურნალობთ ასმას უფრო სწორად ალბათ უფრო სწორი იქნება ვთქვათ ჩვენ შეგვიძლია ვაკონტროლოთ ბრონქული ასმა იქნება ეს სიგარეტის მოწევა, ჭარბი ალკოჰოლის მიღება თუ გნებავთ. ჭარბი არაფერი არ ვარ გარცვარჯიში მას შორის. Და მიმართონ ალბათ ფიზიკურ ვარჯის. გნებავთ გონიერ აქტიურობასაც კი და რადგან ჩვენი ცხოვრება ალბათ ფასდაუდებელია თუ შეიძლება ასე ვთქვათ და ჯანსაღი ცხოვრების წესით თუ ვიცხოვრებთ შეიძლება თავი ავარიდოთ ისეთ სახეფათო დაავადებებს, რაზეც დღეს ჩვენ მოგვიწია საუბარი. მოწევას რაც შეეხება სულ რაღაც ისე გამოდის რომ ვაშინებთ ხალხს, მაგრამ ჩვენი ვალი არის გავაფრთხილოს სავარაუდო გართულებების შესახებ. ბევრჯერ ნათქვამს გავიმეორებ თვით რომ ხველის ერთ-ერთი გამომწვევი შეიძლება იყოს ონკოლოგიური დაავადებები, თვითონ ონკოლოგიური დაავადებები, დაავადებების 80% ავადმყოფების არიან მწველები. ხო და რატომ არის ჩვენ ქვეყანაში? რუგუნი მეტი. მეტში ხო. ძალიან დიდი მადლობა სასარგებლო რჩევებისთვის. კიდე დაგვჭირდები და კიდე გელოდებით ჩვენ სტუდიაში და რატომ არის 90% მწველების ჩვენთან და განსაკუთრებით რატომ გაახალგაზრდავდა ესე ვთქვათ თამბაქოსა და სამწუხაროდ არა მარტო თამბაქოს, არამედ ნარკოტიკის მომხმარებლებიც იქნებ იმიტომ რომ საკმარისი განათლება არ აქვთ. ან იქნებ რაღაცა სხვა მიზეზები. ამ მიზეზებზე და გამოსავალზე შევეცდებით ვისაუბროთ ჩვენ მეორე ბლოკში. მალე დაუბრუნდებით. არ დახვალ.